აქამდე თუ ვერ მიხვდი, ეს ვიდეოს გათამაშება და ყველა ვიდეო, რომელიც მარტში დაიდება. კიდევ მარტია, ამიტომ ეს ვიდეოს გათამაშება. თამაშდება ჩვენი Porsche, GTR, ჩვენი Dodge, ჩვენი Mustang-ი, ლეგენდარული BMW E30 და კიდე რა თქმა უნდა ეს პატარა ცხოველი. მანქანების გარდა კიდევ ვათამაშებთ კუპონებს, ვაუჩერებს, აქსესუარებს და უამრავ სხვა რამეს. ჯამში 500-ზე მეტი გამარჯვებული გვეყოლება და შესაბამისად ძალიან დიდია იმის შანსი, რომ რაღაცა მოიგო. როგორც ყოველთვის, სამი რამე უნდა გააკეთო, ჩვენი ფოლოვერი უნდა იყო, უნდა დაგვიწერო კომენტარი, უნდა გააზიარო ეს ვიდეო და მერე ვინ იცის რას მოიგე. როგორც წეღამ ვთქვი, ყველა ვიდეოზე, რომელიც მარტის თვეში დაიდება, გამოვლინდება გამარჯვებულები. შესაბამისად, ამ ვიდეოში თუ არ გაგიმართლა, შეიძლება კიდევ ბევრი შანსი გქონდეს. მაგრამ მოდი გეტყვი წესებს, თუ როგორ გამოვლინდება გამარჯვებულები ყველა მარტში დადებული ვიდეოდან. როცა ვიდეო 1000-ზე მეტ ლაიქს დააგროვებს, კომენტარებიდან ავტომატურად გამოვავლენთ 10 გამარჯვებულს. მაგრამ როცა ვიდეო კიდევ დამატებით 1000 ლაიქს დააგროვებს, ანუ ავიდა მაგალითად 2000 ლაიქზე, დაემატება კიდევ 5 გამარჯვებული. ამის შემდეგ ყოველ 1000 ლაიქზე დავამატებთ 5 კაცს. მოდი ახლა დღევანდელი გამარჯვებულები გამოვავლენთ. მეორე, მესამე. GTR უნდა კაც. მეოთხე. და მეხუთე. გიოლოცოთ მეგობრებო, ძალიან მიხარია ოდნავ მაინც თუ გაგახარეთ და ხვალ 6 საათამდე უნდა მოგწეროთ თუ არა და თქვენი პრიზები გადათამაშდება. დანარჩენებს კი წარმატებები და მალე შევხვდებით.